ისმეთ. ნანა, სტრასბურგში მიმდინარე პროცესებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან გამოეხმაურნენ საგარეო საქმეთა და თავდაცვის მინისტრები. ისინი ამბობენ, რომ საქართველომ საკმაოდ ბევრი იმუშავა რუსეთის წინააღმდეგ. სარჩელთან დაკავშირებით მტკიცებულებები არის მყარი და არგუმენტირებული და ისინი აცხადებენ, რომ აუცილებელია იყოს გადაწყვეტილება ადეკვატური. საკმაოდ მყარი მტკიცებულებები წარუდგინეთ სტრასბურგის სასამართლოს, რაც გვაძლევს იმის საფუძველს, რომ სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას, სადაც აშკარად იქნება რუსეთის მხრიდან კონვენციით გათვალისწინებული ცალკეული მუხლების დარღვევა, ასე რომ ამ მტკიცებულებების საფუძველზე ჩვენ გამოვთქვამთ იმედ ადეკვატური გადაწყვეტილების შესახებ. ქართული მხარე წარსდგა ძალიან ბევრი ფაქტით, არგუმენტით. ეს იყო ძალიან კარგად მომზადებული პროცესი და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ სასამართლო მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებებს, რომელიც არის ჩვენი ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის, დეოკუპაციისთვის და საერთაშორისო სამართლის შესაბამისად კონფლიქტის დარეგულირებისთვის. ევროპულ სასამართლოში მტკიცებულებები გაგზავნილია, საქმე განხილული, ახლა საზოგადოებასთან ერთად პოლიტიკოსებიც უკვე საბოლოო შედეგს ელოდებიან.